გამარჯობათ, მე ვარ ედვინ და დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით ფრაპსის მოხმარებას. აი, ჩავართო ფრაპსი და თავიდან არის გენერალი, ეს აუცილებლად მონიშნული უნდა იყოს რამე და უკვე აი на любой და იქ მონიტორ აერო დესკტოპ დმ რ და აი გამოჩნდება აქ FPS, ანუ დმ რ და შემდეგ, როდესაც აი აქ წერია, აი ეს აქ არაფერი და გადავიდეთ მოვიზე. აი აქ წერია ვიდეო capture hotkey. ანუ როდესაც F9-ს აქ წერია F9 და როდესაც F9-ს დააჭერთ, თუ აქ ზუსტად რა რიცხვიც ეწერა, როდესაც დაიწყებს ვიდეოს გადაღებას, ხოლო აქ change-ს რო დააწვევი, სად შეინახოს დესკტოპზე თუ სად. ასევე არის სკრინშოტზე, ანუ სურათზე, ოღონდ აქ F5-ს უნდა დააჭიროთ. მე მგონი ადვილია ფრაპსის მოხმარება და ამ ვიდეო გაკვეთილი ამით დასრულებულია.